ფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე სპონტანური ადამიანი ვარ ცხოვრებაში, მათ შორის ვისაც მსმენია და ვისაც კი შეუხვედრი ვარ. ამ ყველაფერს ჩემს ასტროლოგიურ ნიშანს ლომს უკავშირებ და კიდევ იმას, რომ ცეცხლის სტიქიის წარმომადგენელი ვარ. ხო და ჩემი გულით სულ ცეცხლივით დუხს და ვერასდროს ვისვენებ. გადაწყვეტილებების მიღება წამში შემიძლია და მე აღარაფერსაც არ უნანობ. ან კიდევ გაცნობიერებული მაქვს, რომ რაღაც შეიძლება ისე არ წავიდეს, როგორც მე მინდა, მაგრამ რადგან დავიბადე და ღმერთმა სიცოცხლე მაჩუქა, საკუთარ თავს ვაძლევ უფლებას, ცხოვრებისგან მოცემული ყველა შანსი გამოვიყენო და უბრალოდ ვიბედნიერო იმით, რაც მაქვს. სანაცვლოდ ცხოვრებაც ან კარგ გაკვეთილს გვიგზავნის, ან უბრალოდ ქუჩუქნის დაუვიწყარ მომენტებს, რომლებიც საოცარ მოგონებებად იქცევა ხოლმე. მამაცი და ძალიანაც გამბედავი გოგო ვარ. ხშირად ისეთ რამეს ვაკეთებ, უკვე გაზრდილი და ცოტა მეტად დაჭკვიანებული, რომ ვუფიქრდები, ვფიქრობ ხოლმე, ასეთი სიგიჟე, რა ძალამ გამაკეთებინა მეთქი. და აი, ამ წამს ჩემს ცხოვრებაში ყველაზე სპონტანურ და არანორმალურ გადაწყვეტილებას ვიღებ. სან-ფრანცისკოში გასაფრენ ბილეთებს ვყიდულობ და მივდივარ. მეც არ ვიცი სად. 4000 კილომეტრზე მეტი მანძილის დაფარვისა და 6 საათიანი ფრენის შემდეგ მსოფლიოს ამ ულამაზეს ქალაქს ვსტუმრობ. აეროპორტიდან გამოსულს გარეთ ყვავილები მხვდება და ისეთი შეგრძნება მეუფლება, თითქოს ვიღაცა მიცოდა ჩემი სიყვარული ვარდების მიმართ და ეს სილამაზეებიც მხოლოდ ჩემთვის დარგეს და გაახარეს. თითქოს ვიღაც მხოლოდ მემელოდა. ხო და ეს მიზეზიც საკმარისია იმისთვის, რომ პირველივე წამებიდან შემყვარებოდა სან-ფრანცისკო. აქაურობა ზუსტად ისეთი აღმოჩნდა, როგორადაც აღმიწერდნენ, იდეალური ამინდით, სუფთა ქუჩებითა და ულამაზესი შენობა ნაგებობებით. ვზივარ, ფილმებში უკვე უთვალავჯერ ნანახ გოლდენ გეითის ხიდს ვუყურებ და მიუხედავად იმისა, რომ უკვე ძალიან ბევრ შტატსა თუ ქალაქში ვარ ნამყოფი, მაინც ვერ ვიჯერებ, რომ რეალურად ახლა და აქ ვარ. ერთ-ერთი ტურისტი ფოტოს გადაღებას მთავაზობს და სანაცვლოდ მისთვისაც ლამაზი სურათის გადაღებას მთხოვს. ვთანხმდები და ასე მრჩება მოგონებად ამ ხიდის ფონზე გადაღებული ულამაზესი ფოტოები. რა უცნაურია არა? ზოგჯერ ისეთ სისულელეებზე მეფიქრება, რაზეც ალბათ არც უნდა ვფიქრობდე. ჩემი ფოტოგრაფი უცნობი ადამიანია, რომელიც არც მანამდე მინახავს და დიდი ალბათობით ამ დღის შემდეგაც ვერასოდეს ვნახავ, მაგრამ ჩემი ცხოვრების ერთი წამი კადრში აღბეჭდა და სამუდამო სახსოვრად დამიტოვა. ადამიანები ერთმანეთის ცხოვრებაში ვჩნდებით ხან მუდმივად, ხანაც წამიერად და მაინც. ჩვენს დროსა და ენერგეტიკას ვცვლით და ყოველთვის რაღაც სასარგებლოს ვაკეთებთ ერთმანეთისთვის. ვაბედნიერებთ, ან უბრალოდ კარგ მაგალითს ვაძლევთ მომავალი ცხოვრებისთვის. ერთ ადამიანში მართლა მთელი სამყაროა ჩატეული და მადლობელი ვარ ყველა იმ არსების, ვისაც ჩემს ცხოვრებაში სულ პატარა კვალი მაინც აქვს დატოვებული და ვისგანაც თუნდაც მცირედი მაინც მისწავლია, ვისაც ერთხელ მაინც დავუფიქრები ვარ ისეთ რამეზე, რაზეც მანამდე არასდროს მიფიქრია. გულწრფელად მჯერა, რომ ცხოვრებაში უმიზეზოდ არაფერი ხდება და ჩვენც თუნდაც წამიერი გაელვება იყოს მიზეზის გარეშე ცხოვრების მანძილზე, ერთ ადამიანსაც კი არ ვხვდებით. არ ვიცი, მეთანხმებით თუ არა, ეს მხოლოდ ჩემი სუბიექტური აზრია. ხო და ჩემი ფილოსოფიური აზრებით თავი რომ არ შეგაწყინოთ, მოდი ისევ აქაურობის დათვალიერება განვაგრძოთ. ხიდთან ახლოს ულამაზეს ბაღს ვსტუმრობ, სადაც ჩიტების ჭიკჭიკი მატკბობს. მხოლოდ მცირე ხნით ვჩერდები იქ და მალე სუშის საჭმელად მივდივარ. მთელი ღამის უძილო, მშიერი და ძალიან დაღლილი ვარ, ამიტომ ძირითადად ადგილებს ავტომობილის ფანჯრიდან ვათვალიერებ და ამ ხერხით დროსაც ვიგებ და დასაძინებლადაც დროულად მივდივარ. მეორე დღეს კალიფორნიაში სიდიდით მესამე ქალაქს და ამ შტატის პირველ დედაქალაქს სან-ხოსეს ვათვალიერებ, ვიხიბლები ამ ადგილის სისუფთავითა და ხალხის უჩვეულო სიმშვიდით. მთელ დღეს სან-ხოსეში ვატარებ, რესტორანში კვლავ სუშის საჭმელად მივდივარ და მესამე დღეს თითქმის მთლიანად გადის სან-ფრანცისკოდან ლოს-ანჯელესამდე მიმავალი გზის ყურებაში. 5 საათის განმავლობაში წინ მხოლოდ უზარმაზარი მთები მოსჩანს, აქა-იქ კი დიდ ფერმებს ვუვლი გვერდს. ზოგგან ცხვრისფარაა მიმოფანტული, ზოგგან კი ასობით ძროხა. ავტომობილში უსიამოვნო სუნი შემოდის. ძროხები კი არა, ნიუ-იორკში ცხოვრებამ საერთოდ
სხვა ყოველდღიურობა გააჩინა ჩემს ცხოვრებაში და ვინ იცის, რამდენჯერ მინატრია ფეხშიშველს ნამიან ბალახზე სირბილი, ანაც წვიმიან ამინჩი ფეხსაცმლის ტალახით დასვრა. აქ ყველგან მხოლოდ ასფალტია და მიწაც იშვიათი სანახავი. კალიფორნიის ამგზამ კი ჩემი სოფლები გამახსენა და მომენტი, როცა ერთ ზაფხულს ბიცოლას დედულეც ვესტუმრე და ხაშურში ბიძაშვილებს ნახირშიც კი გავყევი. არც მანამდე და არც მას შემდეგ ნახირში აღარ ვყოფილვარ, არც ძროხებთან მქონია რამე კავშირი, მაგრამ ახლა კალიფორნიის ამ გზებზე მიმავალს უცნაურად ამომიტივტივდა გონებაში მოგონებები ჩემი ბავშვობიდან. ბავშვობის დროინდელ ფიქრებს 90-იანების სიმღერები მოჰყვა გონებაში. გადავწყვიტე გრძელი გზა მათი მოსმენით გავირთო და აქამდე თუ მხოლოდ აბაზანაში მემღერებოდა, ახლა თავს უფლებას ვაძლევ ძველ სიმღერებს მეცაუკვე. რაუცნაურია ეს პაწაწინა დედამიწა. საფერმე მიწებიდან რამდენიმე საათის გზაზე მსოფლიო ვარსკვლავური ინდუსტრიის ცენტრს უახლოვდები და როცა აბრაზე წარწერას ვხედავ, რომელიც მაუწყებს, რომ ლოს-ანჯელესში შევდივარ, გული უცნაურად და გამალებით მიცემს. აქ ყველაფერი სხვანაირია და არც ეს გზები ჰგავს რამით ფერმის გზებს. უკან ძალიან ძვირადღირებულ მანქანაში ახალგაზრდა ულამაზესი გოგოზის, რომელსაც კარგად ვერ ვხედავ. ცხოლი ამბობს, რომ ეს გოგო შესაძლოა ჯიჯი ჰადიდი იყოს, რადგან ასეთი ავტომობილის სკოლის ბედნიერება ჩვეულებრივ მოკვდავებს არ აქვთ. ვინ იცის, შეიძლება უკან მართლა ჯიჯი მოდიოდეს. საინტერესოა, როგორია ამ მასშტაბის მოდელის თვალით დანახული ცხოვრება. ცენტრალ პარკში მოსეინეს არაერთხელ შემხვედრია უცნობი ადამიანები, რომელთაც შთაბეჭდილება დამიტოვეს, რომ ხალხის მასისგან თავის დასაღწევად პარიკი, განსხვავებული მაკიაჟი და ჩაცმულობა ჰქონდათ. შესაძლოა ნიუ-იორკშიც ჩაულია ჩემთვის გვერდი, ჩვენთვის ყველასთვის ძალიან ცნობილ, რომელიმე ვარსკვლავს და მე ეს არ შემიმჩნევია, მაგრამ უცნაურ გრძნობას ნამდვილად არაერთხელ გაუელვებია გონებაში ასეთი ხალხის დანახვისას. ალბათ არ არის ადვილი ცხოვრობდე პლანეტაზე, სადაც მისი თითქმის ყველა ბინადარი გიცნობს. არ ვიცი, მე ასეთი ცხოვრება არ მაქვს და თუ ოდესმე მექნება, ჩემი განცდებისა და გრძნობების შესახებ აუცილებლად მოგიყვებით, მაგრამ მანამდე ის 100,000-ობით ადამიანი მყავხართ, ვინც ჩემს ბლოგს მუდმივად ადევნებთ თვალს და ვისგანაც სხვა სიყვარულს ვიღებ. თქვენთან ერთად და თქვენ თვალწინ ვიზრდები და ვითარდები. აგერ ახლა აქ კი მარტო წამოვედი, მაგრამ თავს სულაც არ ვგრძნობ მარტოდ. 1000 მოგონებას ვაგროვებ, რომ მერე თქვენ ფერად ამბებად მოგიყვეთ ყველაფერი. ახლა ლოს-ანჯელესის ცნობილ ობსერვატორიასთან ავდივარ მანქანით. გზა აღმართიანია და აქ იმდენი მანქანაა, საცობში სიარული ძალიან მიჭირს. როგორც სხვა დანარჩენ ადგილებს, ამ ტერიტორიის დიდ ნაწილსაც ავტომობილი თვათვალიერებ და სასწრაფოდ სასტუმროში მივდივარ, რომ მოვწესრიგდე და კონცერტზე არ დავაგვიანო. ჩემი მშობლების თაობის იტალიელი მომღერლის ეროს რამაზოტის კონცერტს ვესწრები, ჩემთვის მხოლოდ მომღერალი, ჩემი წინა თაობისთვის კი ალბათ საოცნებო ადამიანი და ცოცხალი ლეგენდა სცენაზე გამოდის. ტრადიციულად თორებს ვდებ ინსტაგრამზე და კონცერტის წარმატებით დასრულების შემდეგ მომღერლისგან სოციალურ ქსელში პასუხად პირადადაც ვიღებ მადლობას. უცნაური გრძნობაა, კაც მსოფლიო იცნობს და ასე უშუალოდ თავის მაყურებელს ჯერ სცენიდან, ახლა კი ინსტაგრამზე ეკონტაქტება. ხოდა ამ უშუალობის გამო მის მიმართ დიდი სიმპათიით განვიმსჭვალე. თავი რომ აღარ შემეწყინა, მიმოწერა თავად დავასრულე და ბოლოს მოწერილ მესიჯზე სიყვარულის ემოცია გამოვხატე. შენობიდან გამოსულმა უცებ მოვავლე დაუნთაუნს თვალი, ძვირფასი პარფიუმისა და სიბინძურის სუნი ჰაერში ერთად ირევა. ფეხზე მდგარს ნახევრად მძინავს და მაინც გაფაციცები თვათვალიერებ ადგილს, სადაც ყველაზე დიდი ფული ტრიალებს, სადაც ყველაზე მდიდარი ხალხი დადის და ამავდროულად ადგილს, სადაც ყოველი ფეხის ნაბიჯზე უსახლკარო ადამიანს შეხვდებით. არ ვიცი, რატომ ხდება ასეთი უთანასწორობა ამ სამყაროში, მაგრამ ჯერა რომ ამ ყველაფერსაც აქვს თავისი მიზეზი და ახსნა. მგონი ძალიან მეძინება. სასტუმროში ავდივარ, შხაპის მიღების შემდეგ კი ფანჯრის მხარეს ვტრიალდები და ღრმა ძილით ვიძინებ. დილით კი იმ საოცნებო ჰოლივუდის მთას ვსტუმრობ მილიონობით ადამიანის ნატვრა რომ არის და ჩემთვის დღეს რომ იქცა რეალობად. ვფიქრობ, ნეტავ როგორია რეალური ცხოვრება იმ მთის გადაღმა. გადმოღმა კი ვხედავ უამრავ ხალხს, ჩვეულებრივებს, ჩემნაირებს. აქ ძალიან ცხელა და მზის სხივები თვალს მჭრის. ფოტოებს და ვიდეოებს ვიღებ და ვიდრე ავტომობილში ჩავჯდები,
აქაურობას კიდევ ერთხელ ვავლებ თვალს. სიმართლე თუ გაინტერესებთ, გამოძინებული თვალით დანახული ეს ადგილი ჰოლივუდის მთის ნაწილის გარდა ჩემთვის გახრიოკებულ მინდორს ჰგავს. რა დროს ეს არის? მთავარია ფრენაზე არ დამაგვიანდეს, უკან ისევ 5 საათის სამანქანო გზა მაქვს გასავლელი და სახლამდე კიდევ 4000 კილომეტრი. ლოს-ანჯელესმა დიდი აღფრთოვანება ვერ გამოიწვია ჩემში. შეიძლება იმიტომ, რომ აქ ბევრი ვერც ვერაფერი ვნახე. აი სან-ფრანცისკომ კი ნამდვილად შემაყარა თავი და დამაფიქრა იმაზე, რომ ნიუ-იორკის გარდა თუ სადმე ვიცხოვრებ, შეიძლება ეს ქალაქი იყოს. სან-ფრანცისკოსკენ მიმავალს კვლავ მთები მეშლება ფონად. ისეთი სილამაზეა, გეგონება ნახატი იყოს. გზად ერთ-ერთ მაღაზიაში ვჩერდები, სადაც მხოლოდ ბუნებრივად მოყვანილი პროდუქტი იყიდება. აქ ნაყიდი მე მხოლოდ ნესვი დავაგემოვნე. ძალიან ტკბილი და გემრიელია. მახსენდება, რომ რამდენიმე საათში ფრენა მაქვს და როგორც ერთ-ერთი მოგზაურობის დროს დამემართა და ჩემ და სამარცხვინოდ ჩემი თვითმფრინავი თვალწინ გამიფრინდა, იგივე რომ არ დამემართოს, აეროპორტში მივდივარ. ამჯერად ფრენას მივუსწარი. სან-ფრანცისკო კარგია, მაგრამ ჩემს ნიუ-იორკს მაინც არაფერი მირჩევნია. აეროპორტში ზუსტად იმ დროს მივდივარ, როცა ჩასხდომა იწყება. ფიზიკურად გადაღლილი მძიმე ვეშვების კამზე და მას შემდეგ, რაც ვხედავ, რომ გვერდით არავინ მიზის და სამივე სავარძელი ჩემს განკარგულებაშია, ღიმილით ვეშვები ფიქრებში, რა ტკბილად გამოვიძინებ მომდევნო 6 საათის განმავლობაში. მეგზურობას ჩემი სამგზავრო ბალიში მიწევს. კალიფორნიაში წასვლა ჩემს ცხოვრებისეულ დიდ ცვლილებებს დაეთხოვა დროში და ალბათ როგორც ადამიანებს მოაქვთ ბედნიერება, ისე აღმოჩნდა ჩემთვის ეს შტატი უდიდესი ბედნიერებისა და სიხარულის მომტანი და მოზიარე. პოსტკრიპტუმ. ფული, რომლითაც კალიფორნიის ბილეთები ვიყიდე, სულ სხვა მიზნისთვის იყო განკუთვნილი. ისოცნება ამ თანხის დახარჯვის გარეშე ასრულდა და მეც ფული მოგზაურობაში დავაბანდე. ჰოდა, საკუთარ თავს ვუსახსოვრე, დაუვიწყარი 4 დღე ნაჩუქარი ბილეთით.